დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანას აზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ამინ. აი თქვენ ბოლოს როდის დაიბადეთ მაშინ მაგ დინოზავრები სანამ ამოწყდებოდნენ ხო შესცივდათ. ენბობდნენ რომ არაუშავს ისევ დათმევაო რა და მერე ამოწყდნენ. მე კეთილი დასასრული აქვს სამზღაპარს. ცოცხალი ადამიანებით დასრულდება თუ ყველა აღარ იქნება ცოცხალი ამაზე ეს გვაქვს გასარკვევი. კარგი მეზღაპრე ხარ. დღეს არ არის მინისტრი მოსული და ვერ მიხვდები ცინამდვილეში მე ვარ თუ თქვენ, იმიტომ რომ მართლა? კი. ეგ ორნი ცხოვრობენ მოკლედ ბაზარზე რა მინისტრი ჯეჯელავა და ტრენერი ჯეჯელავა. რა არის ქართული სკოლების მთავარი პრობლემა? წარმოადგენა არ მაქვს. და თქვენ ცხოვრებაში იყო პერიოდი, როცა ფიქრობდით, რომ თქვენი ცხოვრება დანი. გავწდეთ ამდენი. ხედავ 6 თვეში ყველა ქართველი ბავშვი კომპიუტერს უზის. ერიჰა. ერიჰა, ხო? რა რამდენი სადღე გძელოა იქ? დავი 1 5 ალბათ, 5 6. და რეჟა ბაზარია რა პერსეპშენია. რატო არ შეიძლება ადამიანის გულწრფელობის გჯეროდეს? გულწრფელად რაც გაინტერესებს, სამი კამერის და 4 პროჟექტორი დაგეთხოვება. ჯეჯელავა მაგარია. და არის მაგარი. შისობელი შეგვეციოს, ესე იგი მაგით თავდება ყველაფერი. სალამი ბატონო სანდრო. ბატონო, სალამი, სალამი. ცოტა უცნაურ ქუჩაზე მოვხდი მე მგონი, იმიტომ რომ კენტები და ლუწები არის გვერდი გვერდი და როგორ უნდა მოვიქცე? არეული, არეული. 46 და 47 არის გვერდი გვერდი. ჩვენავართ 47 ვარდისფერი კენტრო სახლია. ვარდისფერი. კი ბატონო, იმიტომ 27 და 32 იყო გვერდი გვერდი. რამდენიმე კარია. დიახ. და ფლოუმასტერ აწერია ჩვენ კარს და ჩამოვალ გაგიზებ. ფლოუმასტერ აწერია კარს. კი ბატონო, აი ალბათ წამებში ვიქნები უკვე წეს. დაე ბატონო. 48. და ჰოი საოცრება 47. დილაბშვიდობისა, როგორ ხართ? კარგად, კარგად მომძანე. ცოტა გამიჭირდა იქით აქეთვი არე. ო, არე უფერო მომა, ზემოთ მომძანე. როგორ ხართ? როგორ მიდის საქმე? დავი, კარგად, კარგად, მადლობა. არაუშავს, გუშინ ტრენინგი გქონდა, ცოტა არეულდარეული ვართ. ის არა, ტრენინგის სივცია თუ გალერეა, გამოფენა. ეს არის ხატრების უბანი. ამ სახლის პატრონიც არის მხატვარი და ეს არის შეკუდა. მისი ნახატებია ყველა? მისი ნახატებია. ნახატები სიმყუდროვე, ნატრენინგალი შეონშიეთ. აქეთ რა ხდება, ბარი? აქეთ რა ხდება, ეს არის ჩვენ სამზარეულო პატარა და ეს რაღაცა კოფი ბრეიკები, რაღაცეები აქეთ არის ყავას შემოგთავაზე. სიამოვნებით დაგთანხდებით. გაიხარე, გაიხარე. ისეთი ჩვეულებრივი ყავის გემოთი თუ რამე, აი ქოქონატ რაღაცეები ჯადოები. კონსერვატორი ვარ ყავის არჩევისას. კონსერვატორი ვარ მეც ხო, კაი ბატონო. ეს სასმელები რაც ნიშნავს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას თან? ეს სასმელები ეთქვა ჩემ გარეგნობიდან გამომდინარე, რომ გავარ კარგი მსმელს და მოკლედ ვისაც თქვათ კონსულტაციას უწევ ხოლმე მშობლებს, შვილებს, პროფესიის არჩევაზე რაღაცაზე და ნუ ახლა ამაში ფულს არ ვიღებ. ნაცნობებს, მეგობრებს და ყველას მოკლედ თითო ბილოთლი რაღაც სასმელი მოაქვს და მოკლედ ისება ეს ჩვენი კოლექცია და რა ვიცი. მე როგორც ვხდები, ყოველი თითო ბოთლი არის თითო არჩეული პროფესია. დაახლოებით შეიძლება ითქვას, სხვანაირი კონსულტაციებიც არის ახლა მარტო პროფესიის არჩევა არ არის, მაგრამ თითო ბოთლი არის თითო ადამიანი დაკვალიანებული, ესე რა ვთქვა. მე აღარ სამ დიეტოპ კარგახანია და ამიტომ მოკლედ დარჩა, თორე ესე იგი ამას არ დავტოვებდი ესე და მე ერთ ფოტოს გაჩვენებთ. ხო. ანუ ვერ მიხვდები ცინამდვილეში მე ვარ თუ თქვენ, იმიტომ რომ მართლა? კი, კი, ერთი ერთში. უი და რამდენი დაიკელე?
აი 50-მდე. ვახ, შენ გენაცვალე, მაგარია ძალიან. ადრე ეგეც ათვალის ვაკვატარებდი და წვერს და ამიტომაც. ხედავ შენ. მე ხა 20 მაგ დაკლებული და აგრძელებ და. ერე შეზომჩნევი. ცოტა გადავსებული გამომივი და შაქარს. არა. აი, აი, ესეც მაგის ნაწილია კი. თამაში საქმე, მეც მანდავა. მე მგონი რომ ეს არ არის ერთადერთი სივრცე, რომელიც საინტერესო უნდა იყოს ამოგვიშ. ხო, მოკლედ რა ხდება აქ არის. ჩვენი სტუდია ძირითადი, ესე იგი. ეს არის სადაც ჩვენი ეს არის YouTube-ის და გადაცემების წარმოება მოკლედ მიმდინარეობს. შთამბეჭდავია. ო, ძალიან ის არის, მოიცა ერთ გავაცოცხლო თაქაურობა. Flowmaster Online რაც არის, აი აქ ხდება ამ ოთახში. YouTube-ში აქ ხდება. ტრეინინგებს ვაკეთებ ძალიან ბევრს, ხა პანდემიის დროს ხო ყველაფერი ონლაინში იყო და ონლაინში მოკლედ ისეთია რა, ანუ ჩვეულებრივი აი ლეპტოპით ჩატარებული ონლაინ ტრეინინგი მოკლედ აღარ ვარკა რა, იმიტომ რომ ეხა მან მე ჩამას ამ აიწია ან იცი რა ჩვენ წევთ თამასას. ეს ყველაფერი ეხა პატარა ინვესტიცია არ უნდა იყოს ხო, ბევრი სათამაშო გაქვთ აქ. იცი რა არის, ბევრი სათამაშო ძალიან ნელ-ნელა მივყევით, ასე ვთქვათ, ხო? სათამაშოებს რაც შეეხება, კარგად შენიშნე, შენ მე მოკლედ 20 წელი ვიყავი IT-შნიკი. და ეს IT-შნიკი ცოცხალია, ესე იგი, ჩემში. სადღაც გულისიღმეში. აი პანდემია რო წამოვიდა და რო ჩავიკეტეთ სახლში, ჯერერთი რო ტრეინინგები ჩასატარებელი მქონდა, ეგიდია თავიდანვე მქონდა, რომ არ შეიძლება უხარისხოდ რაღაცის კეთება, ხო? და თავიდანვე დავიწყე რაც მქონდა. აი ხა გეტყვი, ერთი ეს დინამიკი მქონდა, ერთი სახში მქონდა კენონის ეს ძველი ძველი 500 დი, ერთი იმაზე მეორადი ის ვიყიდე ლინზაოს დარვიან. აი ნელ-ნელა შეგოპრო მქონდა, რაღაცები მქონდა, ნელ-ნელა დავიწყე ამის შეკოწიწება. ძალიან სწრაფად ვაკეთებ. აი ხა დღეს ჩვენი სამუშაო პერიოდის მერე ვაპირებ რომ ეს 3-4 ვიდეო გადავიღო, მე თვითონ მარტო ვარ აგერ ოფისში და ავდგე და დღესვე ავტვირთავ, ასე ვთქვათ რა, ამ დაპაბლიშდება მერე მოგვიანებით, მაგრამ ძალიან სწრაფი workflow გვაქვს რა, ანუ YouTube-ის ნაწილში და ძალიან სწრაფად შეგვილია ისა რა ვქვი. იმედია ენერგია შეგრჩება, თვითონ რომ ბევრი გვაქვს ალაპარაკო. კი, ენერგიას არ უჩივი, ესე იგი და კიდე შემოვიხედავთ მე მგონი, ხა დაგჭირდება აქ შემოსვლა. კი ბატონო. აქეთ ესე იგი ცოტა არეულდარეულია, ესე იგი სამუშაო ოთახები და ამას დავანებოთ თავი და ზემოთ მიგიპატიჟებ აგერ ზუსტად ზემოთ ავიდეთ. ავის. ავის დასალევად კარგი ადგილია და აი აქ არის ჩვენი ტერასა. ხო, მე მგონი უხდები საიდან გაქვს ხო ენერგია. შესანიშნავი ხედი. კი, ძალიან საინტერესოა ეს. Ну, შესანიშნავი რა არის, რა დარჩა თბილისიდან, ხო? როგორც ჩანს, ისე ღამე იმას გავს. ღამე სამფრანცისკოა. დღე ხო, ну, ისეთი დღე უშნოა, მაგრამ სივრცე როგორც არის და ცაროგად გას თავზე გაია. ხო, ჰაერს რო ჩაისუნთქავ და ეხა აქ ამოსვლა ყოველას უყვარს და თან უსაფრთხოა, მე მანდამაინც სიმაღლესთან ვერ მეგობრობ და ეს მაღალი ისინი რო არის მოაჯირები, მოკლედ ეგ ძალიან კომფორტულია და რა ვიცი, აქ პატარა მწვადის ამბავიც არის ყავის და ესე იგი ესე ხო, მწვადი ჩემ დიეტაში შედის და ყავა და მწვადი არის აბსოლუტურად მისაღები საკვები დიეტის დროს. მივეძალოთ მწვადს. მივეძალოთ მწვადს. ქაბაბი სხვათა შორის შესანიშნავია. მე მგონი მე ხა გავუტევ ძალიან ამაზე ლაპარაკში და ჯობია ჯერ გამოგივა. დაუბრუნდე. კი ბატონო, დაუბრუნდე და აქაც სამოვისეინო. კი ბატონო, კი, გაიხარა. სანდრო, ინტერვიუს შეთანხმებისას ჰქონდათ ერთადერთი წინაპირობა და მოთხოვნა. არ უნდა გვესაუბრა მინისტრობის პერიოდზე. ცხადი არ სვა, მაგრამ შეკითხვას უბრალოდ მაინტერესებს რატომ? აა, დღეს არ არის მინისტრი მოსული, და დღეს არის უბრალოდ სანდრო ჯეჯელავა. როცა გეკითხებიან ისეთ რაღაცას, რაზე პასუხისგაცემაც არ გინდათ, როგორ იქცევით? არის ესეთი მოსაზრება, რომ შენ უნდა შენ ხაზ ასე ვთქვათ მიაწვე რა, ანუ პირობითად მე თუ სათქმელი მაქვს, რა ვიცი, რაღაცა მესიჯი, რომ მაგალითად მუდმივი განათლება მნიშვნელოვანია და ამ დროს აქცენტს აკეთებენ რაღაცა დეტალზე, ხო, ეს მეთოდი ხო არსებობს, რომ რაღაცა გადაუხვევთ უცებ, რომ აი რას ფიქრობთ იმან რო ის თქვა. მე ვიტყვი, რომ მუდმივი განათლება მნიშვნელოვანია, მოკლედ ამას ფიქრობ. არის ხანდახან სიტუაცია, როცა არ გაძლევენ გასაქანს და მაშინ უნდა გაჩუმდე რა. ხალხს გაჩუმება ზოგადად უჭირს და მოკლედ კარგი რა, ოქროა, სიჩუმე არის, ოქროა, კი.
მაგრამ დუმილის ხო ხშირ შემთხვევაში ინტერპრეტაციის საშუალებაა. ანუ დუმილი ხო პასუხია განსაკუთრებით ტელევიზიაში. რა ხრიკი არსებობს ისე რომ ეს არ გამოიარა? მე რო ინტერპრეტაციის საშუალება ყველაფერია. შენ როდესაც იხსნები მედიასთან მიმართებაში, ხო ეს ხო გადაწყვეტილებაა ხა. დაუშვოთ მე როცა ოფიციალური პირი ვარ, ვალდებულება მაქვს რომ მედიასთან მიურთიერთო, ხო? ეხლა არანაირი ვალდებულება არ მაქვს, ამიტომ ეს არის choice, ხო, არჩევანი ჩემი. ეხლა შენ თუ რაღაც სკეთებას იწყებს, შენი ქუდით არ გამოვა ეგრე რა, იმ ხალხს თავისი პროფესია აქვს, თავისი აჯენდა აქვს და თავისი ის აქვს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შენ და შეეცადო მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ის ქუდი დაიხურა. მე რო თქვენ გადაცემაში ვარ, უნდა შევეცადო, რომ ის ისეთი რამე გამოვიდეს, როგორიც თქვენ გინდათ, რომ გამოვიდეს. აი, როგორი უნდა გამოვიდეს თქვენი აზრით? გინდათ, რომ განსხვავებული იყოს და გინდათ, რომ ადამიანი რაღაცნაირად ფართეხედით იყოს, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ჩვენთან ხო ეგ მომენტი არის, რომ ვიწრო ხედვა არის, რომ მოკლედ ეს ტიპი ეს არის, მხოლოდ ის ტიპი მხოლოდ ის არის. თქვენზე რა ხედვა? ჩემზე რა ხედვა? უმეტეს საზოგადოებაში ეს არის, ანუ რახან ყველაზე დიდი პაბლისიტი იყო სახელმწიფო მოხელეობის დროს, ჯარში რო ვიყავი თქო, მე ესე ვამბობ, მაშინ იყო ყველაზე მეტი განათება, ასე ვთქვათ, მოხვედრილი ჩემზე. ამიტომ ალბათ ბევრ ხალხს მოკლედ ეგ ამბავი ახსოვს, რომ ეს ჯეჯელავა ის, რომელიც მოკლედ მინისტრი რო იყო, ხო? თუმცა იმ ხალხს, ესე იგი, ვისთანაც მე ყოველდღიურად მუშაობდა, ვინც ჩემთვის მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, სამუშაო თვალსაზრისით, იმად მაშინაც ტრენერ ჯეჯელავა ახსოვდათ, ასე ვთქვათ, და დღესა ტრენერ ჯეჯელავა, ტრენერ სპიკერი ახსოვთ. პირველად როცა გიქა, ეგ ორნი ცხოვრობენ მოკლედ ბაზარზე რა, მინისტრი ჯეჯელავა და ტრენერ ჯეჯელავა. პირველად როცა გითანხმდებოდით ინტერვიუზე, მითხარით რომ თუ კი გვინდა რაღაც მთელ დღიანი ინტერვიუ გამოგვივიდეს, მაშინ ერთი თვით ადრე უნდა შევათანხმოთ მთელი დღის გამოთავისუფლება, ასე ვთქვათ. გამოდის რომ ძალიან დატვირთული დღის წესი გიგაქვთ და მე მგონი ხვდებით, ხო, აი ვობще ეს ყველაფერი ჩანს. გარდა იმისა, რასაც აი ახლა ჩვენ ხედავთ და გარდა იმისა, რასაც ხედავს მაგალითად Flow Master Online-ის მომხმარებელი და მაყურებელი, მაგის გარდა რას აკეთებთ? ჩემი კრედო და დანიშნულება ამ ცხოვრებაში ამ ეტაპისთვის და დიდი ხანია საკმაოდ არის განმანათლებელი, ასე ვთქვათ, მე მინდა ვიყო განმანათლებელი. ანუ ადამიანებს დავეხმარო, ესე იგი, განათლების, უკეთეს განათლების მიღებაში. ჩვენთან ისევ და ისევ მედიის სტერეოტიპებზე რო ვილაპარაკეთ, აა, განათლება სკოლაა და განათლება სკოლის მერე არის 90%. 21 საუკუნეში, ანუ ეხლა რომელშიც ჩვენ ვართ, საშუალოდ პროფესიონალი 6-ჯერ შეიცვლის პროფესიას. ანუ 6-ჯერ დაიბადება, ესე იგი, პეპელასავით, ანუ მოკვდება ის წინა პროფესიონალი, ასე ვთქვა, და დაიბადება ახალი, ხო? აი თქვენ ბოლოს როდის დაიბადეთ მაშინ? მაგ ბოლოს დავიბადე როგორც ეკრანის პერსონაჟი, ანუ ფლომასტერ ონლაინი რო ახსენეთ, ეს YouTube არხი სექტემბერში გაჩნდა, ასე ვთქვათ, პირველი ვიდეო დავპოსტე მე მგონი 12 სექტემბერს და ეხლა ვარ ეკრანზე რო ჯეჯელავა, ესე იგი YouTube-ში რო ჯეჯელავა და ახლოებით ეგ რა. ეს წვერი ამ ახალი დაბადების ნაწილია? იცით რა, წვერი ყოველთვის მინდოდა, ეს უფრო პირად იმაშია, ასე ვთქვათ, და ყოველთვის ვიღაცას მნიშვნელოვან ადამიანს ნერვებს უშლიდა და ეხლანდელ მნიშვნელოვან ადამიანს მოსწონს და დავიმსახურებე, მგონი ესე შესაძლებლობა, რომ წვერი მომეშო, თორე 18 წლისასაც ჰქონდა ცდელობა და ხან ჩემი ნერვიულობდა, ხან ვინდა, ხან ვინდა. მე თმაზე მქონდა ეგრე და როცა არავინ აღარ მიშლიდათ მის გაზრდას, აგერ ხედავთ, რომ ფიზიკურად ეს უკვე შეუძლებელი. ხადია კომაროვის სკოლას უნდა შევეხოთ, იმიტომ რომ კომაროვში მიიღეთ განათლება თავდაპირველი, ნუ მერეც ზუსტი მეცნიერებების მხრივ წახვედით, მაგრამ მე მაინც მაინტერესებს სკოლის თემა. როგორ ფიქრობთ, რა არის ყველაზე მთავარი, რაც მოგცათ კომაროვის სკოლა? შრომის მოყვარეობა და გაბედულობა ამოცანებთან, ასე ვთქვათ რა. ძალიან კარგი ფიზიკის მასწავლებელი ყავდა, გიული გედენიძე, კაცი. ეს გიული გავაბრაზეთ და გვითხრა, რომ გაკვეთილების მერე მოდითო და დარჩითო რა. ისა, მოდით ჩემთან. აი ორი ამოცანაო მოკლედო და ამეებსო, სანამ არ ამოხსნითო, სახში არ წახვალთო რა.
ჩაუჯექით ამ ამოცანებს და აუ ისა და ვიღაცები შემოგვიერთდნენ მერე და ტვინზო არ აჭყლიტავთ და აი წკიპზე ვართ რა. აი მე მგონი მივხვდი ვიღაცა იტყვის არა არ გამოდის. მე მივხვდი არ გამოდის და აი შეცდომა იყო სპეციალურად შეპირობაში. აი მოიცადე. კარგი ერთ საათ ნახევარი ვიწვალეთ. მოკლედ და ჩემოიარა გიული ქუდი ახურავს პალტოაცია რომ მე მივდივარო ეხლა და რაშობითო ამოხსენითო და ვერ ამოხსენითო გიული მასო არა აი წკიპზე ვართო ეხლა ნახევარ საათში ამოხსნითო ძალიან კაიო გიული მთქვა და რო ამოხსნითო ჩაინიშნეთ რომელმა ამოხსენითო იმიტომ რომ ნობელის პრემია მაგათ ამოხსნაზე ვერ ამოხსენით ესე იგი სამოდ სამწუხაროდ ვერა მარა კომაროვი ის ადგილია სადაც ადამიანს ეუბნებიან რომ შენზე დიდი ბარიერი არ არსებობს დღემდე დღეს კიდე უფრო ვიდრე მაშინ, იმიტომ რომ მაშინ საბჭოური ისიც ჰქონდა ასე ვთქვათ კონტექსტი და კომკავშირები და რაღაცა უბედურებები და ეხლა შედარებით სუფთა ასე ვთქვათ აი მაგ იდეოლოგიური რაღაცეებისგან პედაგოგის როლი ამ შემთხვევაში არის რომ მუხტი აი ეს ნონსტოპ რაღაცა განვითარების და ბრძოლის ჩადოს ადამიანში. თქვენი აზრით ბოლო 30 წლის განმავლობაში რა არის ქართული სკოლების მთავარი პრობლემა? სამი მთავარი პრობლემა. წარმოადგენა არ მაქვს. ყველა სკოლა რო აი ამ კომაროვის მოდელით ყოფილიყო საქართველოში. სად იქნებოდა, როგორ იქნებოდა საქართველო დღეს, ამის კითხვა მინდა. არანაირი არ იქნებოდა, იმიტომ რომ შეუძლებელია და ახლა აღიხსნით რატოა შეუძლებელი. კომაროვის სასწავლო პროცესი იწყება იმითი, რომ არ ვიღებთ 90% მოსწავლეებს. გამოცდაზე. კი ბატონო. ხო და ესე იგი რას ამბობთ, რომ საქართველოს სკოლაში არ მიიღოს 90% ბავშვები? მაშინ სულგე უნდერკინდები გვეყოლება. ოღონ იმ 90% ბავშვებს რა უყოთ? ხო, ამიტომ აზრი არა აქვს მაგის შედარებას და ეს კომაროვის ბაქიბუქი ასე ვთქვათ რა, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის გადარჩეული ელიტა. სამწუხაროდ მოდელად ეს არ გამოდგება. თქვენი აზრით, რამდენად ერევა დღესაც საქართველოში მშობელი მამი და ბიძა ბებია აი თინეიჯერის პროფესიის არჩევაში და თუ ერევა რამდენად დიდი პრობლემაა ეს? დავიწყოთ იქიდან რომ აუცილებლად ერევა. რო არ ჩაერიოს საპირისპირო მხრიდან რომ შევხედოთ, ნიშნავს რომ არ უნდა თვლიდეს რომ მნიშვნელოვანია და მაშინ არ ჩაერევა. მეორე ნაწილში ესე იგი რამდენად დიდი პრობლემაა ეს? ჩემი აზრით ეგი კი არ არის პრობლემა. პრობლემა ის არის რომ ჩვენ და დავეხმაროთ ამ ხალხს რომ მათი ჩარევა გახდეს კონსტრუქციული. მე როგორც ხვდები გამოდის რომ სკოლის პერიოდი ანუ სასკოლო განათლება სინამდვილეში ამ უბრალოდ ამის მიზანი უნდა იყოს წესიერი და სწორი მოქალაქის ჩამოყალიბება ვიდრე რაღაც ფუნდამენტური ცოდნის მიცემა, ხო? მე არ არსებობს ისეთი აღზრდა, რომელიც მოგამზადებს 2050-ისთვის. და ხო ვიცით, რომ ეხა რომ სკოლაშია ტიპი? ამას 12 წელს რატო ვატარებთ სკოლაში? რისთვის ვატარებთ 12 წელს? იმიტომ რომ ეგრე ვატარებთ 700 წელია ბრიტანელებმა გადაწყვიტეს ესე 700 წლის წინ და იმიტომ. მგონია რომ რაღაც პროგნოზს აკეთებთ ეხა რომ რაღაც პირობითად შეიძლება 50 წელიწადში. მე და გაერო მსოფლიო ბანკი და ვიღაცები ერთად ვაკეთებ და ამიტომ ვარ თამამად. კარგი, 20 წელიწადში როგორ იქნება სკოლა? რამდენ წლიანი იქნება სკოლა? არ ვიცი. წარმოგიდგენ არ? არ ვიცი. არც ფიქრობთ ამ საკითხზე? იცით რა, მე რაზე ვფიქრობ, გეტყვით რომ რაც დაჭირდება ადამიანს, ის იქნება, ანუ მოთხოვნა მიწოდების ჯერა. მაგრამ ამაზე ხო ფიქრობთ, რა დაჭირდება ადამიანს? მაგალითად დაჭირდება ძალიან ბევრი აი ხან აკადემიის ნაირი რესურსები, სადაც შეიძლება შევიდეს და კონკრეტული საგნები ისწავლოს. დაჭირდება ბევრი YouTube-ი, ქართულენოვანიც, ინგლისურენოვანიც, ყველაფერი, სადაც ყველაფერს ისწავლის. მოკლედ, რაც დაჭირდება გარემო იმას შექმნის. აი ხა პანდემიას შეხედეთ ერთი წუთით და მიხვდებით, რომ ეს რამდენად კონცეპტუალური და არაკონცეპტუალური. წარმოიდგინეთ, რომ მე და თქვენ ახლა ეს ინტერვიუ გვაქვს იანვარში 2020 წლის, სანამ არა, ცოტა კიდე გადავწიოთ, ოქტომბერში იყოს 2019-ში, რომ ჩინეთშიც არ არის ჯერ არაფერი. და მე გეუბნებით, აი ესე რომ ვხედავ 6 თვეში ყველა ქართველი ბავშვი კომპიუტერს უზის, რა სიტყოდით? იტყოდით რომ აი ეტაში. ერიჰა. ზუსტად ეგრე მუშაობს ქვენ სამყარო, ასე ვთქვათ, რომ ერი ჩვენ ვიძახით, ერიჰა. დინოზავრები სანამ ამოწყდებოდნენ, ხო შესცივდათ. ინბობდნენ, რომ არა უშავს, ისევ დათმებაო რა და მერე ამოწყდნენ. ხო და ესე იგი ქვეყნების საგანმანათლებლო სტრატეგიები, გერმანიის, დაუშვათ, ფინეთის, ავსტრალიის, ვისიც გინდა, lifelong learning
ლერნინგ, ანუ სკოლისა და უმაღლესის მერე რაც ხდება განათლება, გახდა უკვე მთავარ როლში ამოდის. ხო? ანუ მომავლის ინტერვიუში განათლების სისტემაზე რომ მოგინდებათ ლაპარაკი, მე რო ვიტყვი, რომ აი სკოლა მაგალითად შეიმთყვი, რომ არა არის სკოლა, ვის აინტერესებს კაცო, ის გვითხარი, ექვსჯერო პროფესია უნდა შევიცვალო, იქ რას მეშველი. დაახლოებით 2 დეკადის წინ, როცა თქვენ აი ამ ტრენერობაში, კოუჩინგში და მენეჯმენტში, მენეჯმენტის სწავლებაში შემოხვედით, მაშინ მე როგორც ხვდები, ბაზარზე არც არავინ არისო ამ მიმართულებით. შეიძლება რაღაც ზედაპირული წარმოდგენა მაქვს, მაგრამ მაქვს ეს წარმოდგენა. რა იყო აი ის იმპულსის ნაპერწკალი, რომელმაც გიბიძგათ, რომ კონსულტანტობიდან და IT ტექნოლოგიებიდან წასულიყავით აბსოლუტურად სხვა მიმართულებით? 95-დან მქონდა მენეჯერული პოზიცია. ანუ პატარა მენეჯერი გავხდი, 3 ადამიანი ჩამობარეს ეროვნულ ბანკში 95 წელს. და მაგის მერე სულ მენეჯმენტის პოზიციებზე ვიყავი. 2001-ში პირველად გავხდი ტოპ მენეჯერი, ანუ ორგანიზაციის ყველაზე ზედა რგოლის მენეჯერი და მას მერე პრაქტიკულად დავრჩი ამ ტოპ მენეჯმენტის იმაში. შესაბამისად, მაგ პერიოდში ჩემი ქვეშევრდომები, ვის განვითარებაზეც მე უნდა მეზრუნა, იყვნენ თვითონაც მენეჯერები. და მათი პროფესიული განვითარება ხო ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო და ამიტომ მომიწია მოკითხვა, ასე ვთქვათ, რომ აი სად შეიძლება ეს ადამიანი რომ გავაგზავნოთ, რომელმაც თავის საქმე ძალიან კარგად იცის, მაგრამ მენეჯმენტი არ იცის, არ უსწავლია, ვთქვათ, მითუმეტეს IT ხალხთან მქონდა შეხება და ეს IT ხალხი ტექნიკური განათლების ხალხია და ძალიან კომფორტულად იყვნენ იმ ნაწილში. მაგრამ სოფტაი ადამიანებთან ურთიერთობაში რაღაცეებში არ იყვნენ ესე კომფორტულად. აღმოაჩინეთ, რომ არაფერი მსგავსი ბაზარზე არ არის და ეგ გახდა საფუძველი ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის, რომ ველაპარაკა, რომ როგორ შეიძლება, ესე იგი, მაშინ როგორ განვითარდება მენეჯმენტი საქართველოში, თუ არავინ არ ასწავლის, ხო? და არანაირი ფინანსური ინტერესის, ანუ ეს ბიზნესის კეთება არისო, უბრალოდ ისრა ეს მარტოს აკადემია არის არამომგებიანი ორგანიზაცია, ანუ მისი ისთვის შექმნილი. რა თქმა უნდა, იქ ტრენერები გასამრჯელოს იღებენ, ანუ ვინც რაღაცას აკეთებს, ის გასამრჯელოს იღებს. ანუ უფასოდ მუშაობის ტერიტორია არ არის, მაგრამ მოგება როგორც ასეთი მარტოს აკადემიას არა აქვს, იმიტომ რომ რასაც შოულობდა ფასიანი ტრენინგებით, ხარჯავდა უფასო ტრენინგებზე. ე დაახლოებით ესეთი მოდელი რო წარმოვიდგინოთ. მაგაზე უფრო დიდი საქმე რაც გააკეთა მარტოს აკადემიამ არის, რომ სხვა მაღალი დონის პროფესიონალებს, ვინც არ ტრენერობდნენ, შეუქმნა მოდელი, ასე ვთქვათ, და მოტივები, რომ ტრენინგებში შესულიყვნენ და მე დღეს ვამაყობ, რომ ჩემი მეგობრები, რომლებიც არიან ძალიან მაგარი ტრენერები ამ საქმეში, ცოტათი ჩვენს გამო არის. დათო მაგალითად გოგიჩაიშვილი მეუბნება, ამიტომ მივცემ ჩემ თავს უფლებას, რომ ამბობს, რომ ესე იგი შენ რომ არა, მე ამ მიმართულებით არ წავიდოდი და მე მგონია, რომ დათო ყველაზე მაგარია იმაში, რასაც აკეთებს, მაგისნაირი მაგარი მე მგონია არავინ არ არის. ანდრო დგებუაძე ჩემი მეგობარია და ესე იგი ანდრო როგორც სპიკერი მაშინაც იყო და უნივერსიტეტებში ასწავლიდა, მაგრამ ტრენერია ესე, ტრენერობით არ იყო დაკავებული. რავი, თიკაროხაძემ გროუინი გააკეთა და ამ მიმართულებით წავიდა. პირველად მახსოვს მარტოს აკადემიის ისინი რომ შევიკრიბეთ პირველი შემადგენლობა, უთხარი რომ სანამ მარტო ჩვენ ვართ, ვიქნებით ძალიან სუსტი, ხო, იმიტომ რომ ერთი მერცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვანს და როგორც კი ვიქნებით უკვე ბაზარი ჩამოყალიბებული, მერე ვიქნებით ძალიან მაგრები. ამბობდნენ, ხო, დასაწყისშიც დაიწყო ეს ყველაფერი, რომ ჯეჯელავა მაგარია. და არის მაგარი, რა თქმა უნდა. ოკეი, რა არის თქვენი უპირატესობა ამ საქმეში? რაც დაუშვათ არა. თავი უპირატესობა არის ერთი. უპირატესობა არსებობს თქვენ საქმეში, ჩვენ საქმეშიც და ტრიფონის საქმეშიც, რომ უყვარდეს თავის საქმე. პიონერი იყავით ამ საქმეში, დიდი ერთ-ერთი. ერთ-ერთი, კი ბატონო. და მე რეკონდათ რაღაც გეფი აღებული სახელმწიფო სამსახურში, რომელზეც არ საუბრობთ. და მე ისევ მოუბრუნდით ამ თემას. ადამიანი ფეხს მოიტეხს ხოლმე, მე უწევთ ახლიდან სიარულის წავლა, ხო, რაღაც 1-2 კვირა რაღაც ისე დადიან. აი თქვენ შემთხვევაში როგორ იყო, რა დრო დაგჭირდათ ამ სიარულის წავლა? იცით რა არის, პრინციპში იმას, რასაც მანამდე ვაკეთებდი, არ მიუბრუნდი, ასე ვთქვათ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა ისეთ ადგილას რომ მიდიხარ, რომელშიც უკვე მაგარი ტიპები ოპერირებენ, ანუ ეხლა ისეთი მაგარი ხალხი ატარებს ტრენინგებს, უცხოელები ჩამოდის, ბაზარი გაიზარდა, უკვე უცხოელი ტრენერები ატარებენ
ქართველები ხო ძალიან მაგრები, მრავალფეროვნება, არჩევანია, გრძელი პროგრამა, მოკლე პროგრამა, ასეთი, ისეთი, მოკლე ძალიან ისარ. ანუ მისიურად რო შეხედო, ეხა შენც რო ამას დაემატო, სურათს ვერ შეცვლი. ეხა სად არის დღეს ჩემი აზრით სიცარიელე, ისეთი სიცარიელე, როგორიც იყო მართვის აკადემიის დაწყებისას 2010-ში ტრენინგების ბაზარზე. დღეს ესეთი სიცარიელე არის ხელმისაწვდომი ტრენინგების ბაზარზე. სანამ ერთი ფლოუმასტერ ონლაინ საგანმანათლებლო არხი იქნება, იქნება ძალიან სუსტი. მეორეც რო გაჩდება, მესამეც რო გაჩდება, მეოთხეც რო გაჩდება, ხო? დათოსაც რო დავიყოლიებ გოგი ჩაილშვილს რო ონლაინ პრეზენსი თუ როდესმე დავიყოლიებ, სხვებს ნაკე უფრო ადვილი დასაყოლებლები არიან. აი მაშინ გაძლიერდება და მაშინ უკვე დღეში 1000 კაცი კი არ იმეცადინებს ამ მეთოდით. დღეში იმეცადინებს 100,000 ადამიანი და ხა დღეში 100,000 ადამიანი რო იმეცადინებს, მოკლედ მე გადავრჩებით რა. საქართველოში ესეთი აქტიური YouTube არხი საგანმანათლებლო, როგორც ჩვენ ავართ, პრაქტიკულად არ არის. აი რეგულარულად რო დებდეს ვიდეოებს, სადაც კონკურენცია არ არის, იქ არაფერი არ ვითარდება. ანუ შენ და ტკივილი იგრძნო, ასე ვთქვათ, რომ აი შენ ვიდეოს რო არა აქვს ნახვა იმავე თემაზე და სხვისას რო 5-ჯერ მეტი ნახვა აქვს, აი მე დაჯდები და კეთილს ინებებ და ღრმად ჩაუფიქრდები. რა შეაბრო, რა გეშლება? ხო, რა მეშლება, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მინიმუმ იმიტომ უცხოურ ბაზარზე გასვლა, რომ შენ თავი მოტესტო, ასე ვთქვათ, და დაინახო, რომ მართლა კონკურენტული პროდუქტი გაქვს თუ უბრალოდ საქართველოში სხვა რო არ არის დაახლოებით ესე რა. წელს უკვე ვაპირებთ ინგლისური არხის შექმნას როგორც ასეთის, მაგრამ ძალიან ისეთი სამეცადინო რეჟიმში ვიქნები და აი 2023-დან 24-დან უკვე ფიქრობთ, რომ ეს უცხოური არხი მოკლედ იქნება მთავარი ჩვენი სამუშაო. მოკლედ ამაში თუ დავარწმუნეთ, რომ YouTube-ში მეტი ხალხი მოვიდეს ცოდნის მისაღებად, უკვე გავიმარჯვებთ. რა გამარჯვებით რა. და მე როგორც ვიცი, დღეს აპირებთ სამი ვიდეოს ჩაწერას, რა იქნება ეს თემები. აი თუ მოასწარი ეს თემები იმ ჩვენი იმეების კითხვებიდან უკვე გვაქვს ესა ჩამოთვლილი, ჩავიხედავ თუ შეიძლება ეგრე. ესე იგი არ მახსოვს და you are winning მაგალითად ერთ-ერთი თემაა, შენ გამარჯვებული ხარ. რატომ ჯობს დღევანდელი დღის ცხოვრება? აი დღესაც ქონდა პატარა. რა როგორ ვიყო პროდუქტიული სახლიდან მუშაობისას? როგორ გავთავისუფდე ნეგატიური ემოციებისგან და მოკლედ ეს სია არ იცლება არასდროს. რა, იმიტომ რომ გწერენ და გწერენ. მე როგორც ხვდები, ეს საქმე არის ესეთი უფასო განმანათლებლობა, ასე ვთქვათ. ამაში ხალხი ფულს არიხდის, მაგრამ თქვენ წეგან ასევე ახსენეთ პურის ჭამა. თუ თქვენ ძირითად საქმეს დღის მთლიან დღეს, ასე ვთქვათ, უთმობთ საქმეს, რომელიც ფულს არ გაძლევთ. პურის ჭამა როგორღა? სადარი აქ? მადლიქენი, ქვაზე დადე, გაივლი და წინ დაგხვდება. აი ჩვენ მაგალითად იმის გამო, რომ ჩვენ ცოდნას აი ესე უსასყიდლოდ ვაზიარებთ, ხშირად ორგანიზაციები გვიკვეთავენ თავისი, ვთქვათ, ტოპ მენეჯერების და შუარგოლი მენეჯერების ტრენინგებს. ხო, ტრენერები ჩვენ ისევ ვართ და ეს ტრენინგები, რა თქმა უნდა, გასამრჯელოთია, ასე ვთქვათ, ფასიანია, ხო? რა დამიჯდება მე დათო გორგილაძეს, სანდრო ჯეჯელავას მსგავსი ტრენინგი? ძალიან ცოტა დრო მაქვს ამ საქმისთვის. ძალიან ჯერა რომ მაღალი დონის კოუჩი ვარ, დიდი გამოცდილება დამიგროვდა და ამიტომ ვამბობ, რომ კომპანიის ხელმძღვანელს მე შემილია დავეხმარო და ამიტომ თქვენ რო გახდებით თქვენი კომპანიის ხელმძღვანელი, ჩვენ აუცილებლად შევხვდებით იმ კონტექსში. კი ბატონო, მე გავხდები დიდი კომპანიის. დიდი არ იყოს, პატარა იყოს. მე დიდი კომპანიის ხელმძღვანელი ვხდები. არ ვიცი, Amazon-ს ჩამაბარებს ჯეფ ბეზოსი ადრე თუ გვიან. რა დამიჯდება? რა დაგიჯდება სხვადასხვა კომპანიისთვის, სხვადასხვანაირად არის. Ну აი უხეშად რო ვთქვათ, ალბათ დაახლოებით თვეში სადღაც 500-დან 1000 დოლარამდე, აი ამ დიაპაზონში დაგიჯდებათ. რამდენ ხანს გაგრძელდება ეს ამ? რამდენ ხანსაც საჭირო იქნება. შვილებზე საუბრობდით და ერთგან ამბობთ, რომ პირველმა შვილმა აქეთ გამზარდაო და მე ეს გამოცდილება დამეხმარა მეორე შვილის გაზრდაშიო. მე ვარ ახალბედა მამა. და ბევრს ვეკითხები ხოლმე, რაღაც ინფორმაციას ვაგროვებ ამასთან დაკავშირებით. არის თუ არა ისეთი შეცდომა, რასაც ყველა მშობელი უშვებს აპრიორი, მიუხედავად იმისა, რომ იცის, რომ ეს შეცდომაა?
იცით რა, მე ექსპერტად ნამდვილად არ გამოვდგები, ესე იგი, იმაში, მშობლობაში და მიუხედავად ამისა, რომ ექსპერტად არ გამოვდგები, შეცდომების იმად შემგროვებლად ნახდათ გამოვდგები და ესე იგი, ყველა შესაძლო შეცდომა ალბათ არ ამაკ დაშვებული, მაგრამ ძალიან ბევრი. მოკლედ, სადღაც წავიკითხე, რომ ამბობენო, რომ ბგერის სიჩქარეო მაღალიაო, ბგერის გადაადგილების სიჩქარეო. ეს არის ტყუილიო რა. იმიტომ რომ დედა ჩემი, რასაც მეუბნებოდა 20 წლისასო, გავიგონე 40 წლისამო. ველაპარაკე ამჩვენე ჩემ შვილს, ესე იგი, ბევრ რამეზე და მერე მომეჩვენა, რომ არაინტერესებდა და მერე რაღაც დისკომფორტი გამიჩნდა, რომ აი რაღაცნაირი ტიპი ვარ, რომ არაინტერესებს. ბავშვი და მე მივდივარ და რაღაცებს, რაც არაინტერესებს, მაინც უყვებ. მერე წლები გავიდა და აღმოჩნდა, რომ ყველაფერი მოსმენელი და გაგებული აქვს, ასე ვთქვათ, ისიც, რასაც თითქოს არ უსმენდა. და აი ამ პროცესში თქვენი მთავარი მიზანი რა იყო შვილების აღზრდისას? კარგი მოქალაქე თუ უბრალოდ ბედნიერი ტიპი? მე ბედნიერების ბანაკიდან ვარ, ასე ვთქვათ, რა, რომ ადამიანი უნდა იყოს ბედნიერი, ოღონდ სხვა ადამიანების პატივისცემის, აი, ესე იგი, სხვის ჩემი თავისუფლება, ესე იგი, სხვის თავისუფლების შეზღუდვა მდენ, სანამ მივალო. აი, რა ეტაპზე ფიქრობს ადამიანი, რომ ცხოვრება ტანჯვაო? ხედავ, რომ აი გუშინდელი ტრენინგის ის ყოფილა, რაღაც ანასხლეტი. ჩემი ცხოვრება ტანჯვაა, წერია. რა, თქვენ რა პერიოდში ფიქრობდით, რომ ესე იყო? ამბობენ, რომ ყველა თინეიჯერის ცხოვრება ტანჯვაა. იმიტომ რომ აი ეს ორი ადამიანი ხვდება ერთ სხეულში ერთმანეთს, ასე ვთქვათ, ერთი არის ბავშვი, მხიარული, უდარდელი რაღაცა და მეორე არის ზრდასრული თავის ამბიციებით, ფიქრებით, იდეებით, იმით და მოკლედ ეგ ძალიან მძიმე დრო არის. და ზრდასრულობაში, ასე ვთქვათ, სადაც სერიოზულ წინააღმდეგობაში მოვლენ შენი პრინციპები, იქ იწყება ტანჯვა, ხო? მაგალითად, შეიძლება შენ შემოქმედებითად ძალიან გინდოდეს ერთი საქმის კეთება, მაგრამ შენი ოჯახი გიყვარს და შემოსავალს იღებს სხვა საქმით. და აი შენი შემოქმედებითი საწყისი და შენი ოჯახური საწყისი შეერკინა ერთმანეთს და ფაქტიურად თინეიჯერივით მდგომარეობაში აღმოჩნდები და მაგ დროს ტანჯვაა ცხოვრება. და თქვენ ცხოვრებაშიც იყო პერიოდი, როცა ფიქრობდით, რომ თქვენი ცხოვრება ტანჯვა? თავისთავად, ყველა ცხოვრებაში არის ეს პერიოდები, როდესაც ფიქრობ, რომ შენი ცხოვრება ტანჯვა. ზღაპრებს უნდა მივადგეთ. ეს არ უკავშირდება მინისტრობას არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ზღაპრები როგორც რაღაც განათლების მნიშვნელოვანი შემადგენელი და კომპონენტი თქვენთვის მნიშვნელოვანი იყო მანამდეც და იყენებდით ლექციებში. ესაც მნიშვნელოვანია და ყოველთვის. ხო და მე მინდა რომ სადოთ რომ ერთად დავწეროთ ზღაპარი. რავი, თუ შევძელე, სადოთ. იყო და არა იყო რა, იყო საკმაოდ სიმპათიური და თან ღირსეული ადამიანი, რომელსაც ძალიან რთული, მაგრამ მნიშვნელოვანი მისიის შესრულება დაავალეს. თავისი სოფლის ბავშვებისთვის ბავშვები დაერწმუნებინა, რომ უკეთ ესწავლათ. ერთ დღეს წერილი მისწერეს, სადაც ყველაფერი დაწვრილებით იყო ახსნილი. ყველაზე მთავარი უნარი თურმე 21 საუკუნეში ბავშვებისთვის, რომლებსაც იზრუნავდა, არის თავისი თავის ხელახლა გამოგონების უნარი. ამათ ჯადოქრებივით უნდა შეეძლოთ, რომ დაკრან ჯადოსნური ჯოხი და სხვა ადამიანები გახდნენ. ეზოდან გასულ სახლთან ახლოს წარწერა დახვდა, რომელიც იქ მანამდე არასდროს ენახა. რა საინტერესო, დაიცავით დისტანცია 2 მეტრია. საჯვარდინზე მისულ საგზაო ნიშნების მაგივრად 3 ის არის დახვდა, სხვადასხვა წარწერით. ერთ ხაზს ეწერა, რომ აქეთ თუ წახვალ, სულ მართალი იქნები შენ. რასაც სიტყვის სულ მართალი. მეორეს ეწერა, რომ აქეთ თუ წახვალ, ყველას მოეწონები. ხო, ესა. და მესამეს ეწერა, რომ აქეთ არიან ბავშვები. და გადაწყვიტა იქით ასულიყო, სადაც ელოდა ბავშვები. და ჩვენი ზღაპრის დასასრულს ჩვენს გმირს უნდა გადავალხინოთ 3 ძირითადი დაბრკოლება. ეს მისი მისია მალე არ შესრულდება. ანუ ძალიან ბევრი დრო და ბევრი წინააღმდეგობა შეხვდება და მეორე ამ ადამიანს, ისევე როგორც ნებისმიერ ინოვატორს, აბრალებენ, რომ ცუდი უნდა იმას და ეს უნდა სიყვარულით გადალახოს და აუხსნას ამ ხალხს, რომ მათი ბავშვები სასიკეთოდ უნდა ეს ყველაფერი რომ გააკეთოს
და მესამე მთავარი წინააღმდეგობა არის, რომ ყველა ჩვენგანს რაღაც პერიოდში ეფიქრება, რომ საერთოდ ვეღარ მივალ ბოლოში ვერასდროს რა, ანუ საერთოდ რა მინდოდა წვენებშიო, ხო იცი? ეს წინააღმდეგობა ძალიან სერიოზული ის არის, მაჯლაჯუნა, რომელიც გეუბნება, რომ არ გამოდის რა და არც ეშვები და არც გამოდის და მოკლედ აქაც შეეცდება, რომ ხალისი იპოვოს ამ საქმეში და მოკლედ აი ამ სამ წინააღმდეგობას ესე გადავახავს. და კეთილი დასასრული აქვს სამზღაპა, არც ისე? ძალიან კეთილი დასასრული აქვს, იმიტომ რომ ეს ბავშვები გახდებიან, ესე იგი, ამ სოფლის სახე მთელ მსოფლიოში, ესე იგი, წავლენ, წამოვლენ და რაღაც ძალიან მაგარ რაღაცებს გააკეთებენ, სხვებსაც ასწავლიან, რაც თვითონ ისწავლეს და მოკლედ შორს გავარდება ამ სოფლის სახე. აბსოლუტურად ისევ ამბობ. კეთილი განსახოთ, კარგი მეზღაპრე ხარ, თქოე, ანუ ეგზიპერის სტილში. კარგი მეზღაპრეს რა გითხრათ, ესე იგი, მაგრამ გარკვეული აზრით, ესე იგი, ეს მე რასაც ვაკეთებ, ხო, ლაპარაკეთ ჯამპურს და აი ამ შინაარსის ლამაზ ფორმაში პურს აღარ ჭამთ თქვენ, რამდენიმე წელია ამბობთ, რომ პურს აღარ ჭამთ. ხო, გადატანით. გადატანითი გაგებით ჯამპურს, ესე იგი, შვრიას ჭამ. ერთ ინტერვიუში ამბობთ, რომ მე არ მიყვარს კომფორტის ზონების შექმნა. და ვცდილობ, რომ გავექცე ამ კომფორტის ზონას. არ მიყვარს, არ მითქოს, ყველას უყვარს კომფორტის ზონები, უბრალოდ საშიშია, თორე როგორ არ გვიყვარს. ძალიან მიყვარს და ვგიჟდები. ის, რასაც ახლა აკეთებთ, ეს თქვენი კომფორტის ზონაა? იცით რა, არ არის კომფორტი ზონა. ამ წუთას რასაც ვაკეთებ, ნამდვილად არ არის კომფორტის ზონა, იმიტომ რომ მედიასთან შეხება, ესე იგი, რთულია. პირველი, მეორე, რასაც ახლა ვაკეთებ პროფესიულად, ხო, ონლაინში რასაც ვქმნი, ისიც არ არის ჩემთვის აი ბუნებრივი სამყოფელი, ბუნებრივი ჰაბიტატი ასე. და რა ვნებაა მაშინ, რომ აკეთოთ ისეთი რაღაცა, რაც ნერვებსაც გიყლით სტრესს და სახლში რომ მიდიხართ, ბევრად უფრო დაღლილად გრძნობთ თავს? რა ვიცი, ის თუ მიიტანე სახლში, რაც დილას წამოიღე, კაცი ქალაქს მიდიოდაო და რა მიქონდა, რა მოქონდა. სხვა ადამიანი უნდა წახვიდე და სხვა ადამიანი უნდა დაბრუნდე. კი ბატონო, უნდა დაბრუნდე სხვანაირი, ვიდრე დილით სახლიდან გამოხვედი. მაგრამ სახლში ვიღაც ხვდებათ, რომელსაც შეიძლება წინა სერიაში როგორც იყავით, ისეთი უყვარდით. მერე? გამარჯობა შენი, ეგ ძალიან სერიოზული კრიზისების საფუძველია და მაგიტო არის, რომ პარტნიორები, მეუღლეები ერთნაირად თუ არ ვითარდებიან, ანუ ორივე თუ არ გადის და სხვა ადამიანი თუ არ ბრუნდება, უნდა ელოდნენ პრობლემებს. თქვენ ასწავლით სხვა მენეჯერებს, როგორ განავითარონ თავიანთი სამსახურები. მეორე მხრივ ამბობთ, რომ ოჯახიც ეს არის სამსახური, თანაც საუკეთესო. არა, მაგას არ ვამბობ. ოჯახი არის საქმიანობა, სადაც აქეთ კი არ გიხდიან, იქით იხდი, როგორც სამეგობრო, ჰობი და ასე შემდეგ. არის საქმიანობა, ესე იგი. საქმეა რაღაცა, რასაც აკეთებ. მაშინ მეორე მხრივ, მეორენაირად ვიტყვი, თქვენ ასწავლით მენეჯერებს, როგორ განავითარონ თავიანთი საქმიანობა. კი ბატონო. გაამრავალფეროვნონ და იყოს, ასე ვთქვათ, სტაბილური და ხანგრძლივი. მეორე მხრივ, თქვენ ასე ვთქვათ, 24 წლიანი საქმიანობა შეწყვიტეთ თუ შეწყდა, რაღაცნაირად მოხდა ეს? როგორ მოხდა ეს ამბავი? ესე იგი, ეგ ამბავი როგორ მოხდა არ არის აქტუალური და გასაზიარებელი, მაგრამ მე მენეჯერებს ვასწავლი, რომ საქმე სანამ კარგად არის, მანამ უნდა იყოს, ასე ვთქვათ. ანუ დაახლოებით 80% კომპანიების, რომელიც ერთ საუკუნის წინ იყო წარმატებული, საერთოდ აღარ არსებობს. 80% წარმატებული. ოღონდ მე როგორც ვთქვი, ეს უკვე მიემართება ჩვეულებრივად ოჯახებსაც, ხო, სანამ ისინი რაღაც ურთიერთთანაცხოვრების ამბავში. ნებისმიერი გაერთიანება კომპანია იქნება, სამაგობრო იქნება, ბა ოჯახი, უბანი, სამეზობლო, რომელმაც ასე ვთქვათ, ის თავისი ძირითადი მთავარი ფუნქცია რაღაცნაირად დაკარგა და ვერ შეასრულა, იმას უკვე დიდი აზრი აღარა აქვს. და რა არის ხოლმე ეს ძირითადი ფუნქცია ოჯახის შემთხვევაში? რა არის? უსაზღვრო სიყვარული და თავდადება. ანუ უსაზღვრო სიყვარული და თავდადება. სანამ არის, მანამ ოჯახი უნდა იყოს, უსაზღვრო სიყვარული თავდადება, როცა აღარ არის, ოჯახიც არ უნდა იყოს. ანუ ესეც ამოწურვადი რესურსია. რესურსი იმდენად არ არის, უფრო არის, აი როგორ გამოვა, ცოტა იღბალიც არის, ცოტა მონდომებაც არის წევრების, ხო, აი როგორც ორგანიზაციის შემთხვევაში და ნებისმიერი წამოწყების შემთხვევაში. აი ეს გადაცემა მაგალითად, სამუდამოდ უსასრულოდ წარმატებული იქნება, ესეთი ილუზია არა გაქვთ, ხო, იმედია. არ არსებობს ეგეთი გადაცემა, რომელიც და სანამ იქნება, ესე იგი, მანამ იქნება. და მე ვიღაცა გეტყვით, რომ ვაიმე რა მოხდა ის, რა კარგი იყო და რატო აღარ არ დაეთყვი, რომ იცი რა ეგრე ხდება.
ყველა ოჯახს აქვს დასაწყისი და დასასრული. უბრალოდ ცოცხალი ადამიანებით დასრულდება თუ ყველა აღარ იქნება ცოცხალი, ამაზე ეს გონკას არ ყვევ. კი ბატონო, თქვენ ერკვევით კარგად ადამიანებშიც და კარგად ერკვევით საქმიანობებშიც, სამსახურებში, დროპ საქმიანობებში. თქვენი გამოცდილებით როგორ ხდება, როცა ადამიანს აი ამ საქმიანობიდან ოჯახს გულისმობ, წასვლა უნდა დამთავრება ამ საქმიანობის. ეს ნიშნავს ხშირ შემთხვევაში იმას, რომ ახალ საქმიანობაზე უკვე აქვს დაწყებული ფიქრი? გავცდეთ ამ თემას. მე ერთ ოჯახში ვიყავი სულ. 17-ში რომ ყოფილიყავი, შეიძლება რამე ექსპერტიზა მქონდეს და თეორია. კი ბატონო. კი ბატონო. ზოგადად როგორ ვიტყვი? ახლა ოჯახებში საერთოდ რა ხდება? თქვენი ოჯახი იცით მარტო და მე ჩემი ოჯახი ვიცი მარტო. ეგრეა? კი, აბა. აბა ისე ოჯახი. ანუ ცხოვრებსაც ხო ვაკვირდებით რა? აკვირდებით გარე და ფასადს აკვირდებით. მასა ფასადი ყველაფერს ვიცი თვითონ. ანუ ციღმისეული ცოდნა გვაქვს მარტო ერთში? ხო, ნამდვილი სიყვარულს ატყობთ გარედან, ფარდებზე ატყობთ, თუ როგორ არის? თუ ციგში ვატყობთ, იქაც ხო ატყობთ? რეალურ ცხოვრებაში. ციგში რასაც გვინდა იმას ვიჯერებ და რეალურ ცხოვრებაში რასაც გვინდა იმას ვიჯერებ. მოინდომებ რა იჯერო რო უყვართ ვიღაცებს ერთმანეთი და დაიჯერებ. მე ერთ ჩვენი ერთ დღეს რაღაცას გაიგებ და იტყვი რომ მე ვატყობდი. აჰა. მომანდ რაღაცა იყო. რაღაც. ანუ რეჟე ბაზარი არა, perception-ია, perception of reality. დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასაზე და მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ამინ. აი ამ ან სხვაგვარი ლოცვით ხშირად იწყებთ ხოლმე Facebook-ზე, სოციალურ ქსელში დილას. რატომ? რატომ? ესე იგი, მე გაგრძელებაც აქ ის გამოტოვეთ რა, თუმცა დილამშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო. კეთილი ადამიანებო. კეთილი ადამიანებო. თავარი ეგ არის, ასე ვთქვათ. ანუ თავარი არის დილამშვიდობისა. ანუ დილა იწყება დილამშვიდობით და ამიტომ იწყებ პასუხი და რატომ ესე იგი დიდება მაღალთა შინა ღმერთსა ქვეყანასაზე და მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება? იმიტომ რომ ფიქრობ რომ ესე იგი მორწმუნე ვარ და ღმერთის დიდება ჩემი ცხოვრების ნაწილია და ამას ვაკეთებ სხვების დასანახად. ხო, ეგეც მნიშვნელოვანია, რომ ესე იგი ვენახები სხვებს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ პოპულარობა, ასე ვთქვათ, მორწმუნეობის ცვალებადია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესე იგი ადამიანმა ღიად თქვას ესე იგი თავის სათქმელი. რა შეეხება კაც ქვეყანაზე მშვიდობას, ეს ყველამ ვისწავლეთ, რომ ძალიან მაღალი ფასეულობაა, ასე ვთქვათ, ანუ ომის არ ქონა და მშვიდობა და აი ოჯახზე რო ლაპარაკობთ, ბიზნესზე რო ლაპარაკობთ, ყველგან მშვიდობა ძალიან მაღალი ველიოა, ასე ვთქვათ, და კაცთა შორის სათნოება, ანუ ადამიანთა შორის იგულისხმება ცხადია, ცუდია რომ კაცად არის მოხსენიებული. მოკლედ ეს არის ურთიერთობები. ესე იგი, მე რომ ერთი სურვილი თუ სამი სურვილი ოქროს თევზი რო დავიჭირო, ესე იგი ამ სამ რაღაცას ვთხოვდი რა. და მოკლედ მგონია რომ ყველა ბედნიერი იქნებოდა ამ კომპლექტით. და დილამშვიდობას რატო ვეუბნები და ეგ გასაგებია ზუსტადაც. მიყვარს ეს. ოქროს თევზი ახსენე და ოქროს თევზე სხვა სურვილიც ჰქონდათ, ეს არის რომ 1000 კილომეტრის რადიუსითო მიცნობდეს ყველაო. კიდე 30 წელს ვიცოცხლო და ამის მერე დაიწყება ჩემი არა შრომ, არამედ მოღვაწეობა. ანუ ეს ოქროს თევზის სურვილებიც იცვლება ხო რაღაც პერიოდში ერთხელ? კი ბატონო, იცით რა არის ოქროს თევზის სურვილები, ესე იგი ეგ ეხლა რაც გაიხსენეთ, კონკრეტული შეკითხვის პასუხი იყო, რომ თქვენი მიზანი რა არისო და ჩემი მიზანია მეთქი რომ ხალხის ცხოვრება გააუმჯობესო და ამისთვის ექსამენი მჭირდება. მაგრამ ჩემ მიზანზე მაღლა დგას საყოველთაო სიკეთე, ხო, ბუნებრივია. ასე რომ ეს დიდება ღმერთს და მშვიდობა ქვეყანაზე და კაცთა შორის სათნოება არის, ესე ვთქვათ, რომ კაცობრიობისთვის რაც არის მთავარი. ყველასთვის, ჩემთვის, თქვენთვის და ყველასთვის და ის მეორე უკვე ვიწროარი მე პირადად რაც მჭირდება, ასე ვთქვათ, ჩემი ასე ვთქვათ, მისიის განსახორციელებლად, რა ესე შეიძლება შევხედოთ. და ისე იცვლება, როგორც ადამიანი იცვლება, შენ თუ დილა სხვა შედიხარ და საღამოს სხვა შემოდიხარ, ცხადია, რომ ოქროს თევზთან ლაპარაკიც იცვლება, ფასეულობების სისტემაც ვითარდება, ყველაფერი იცვლება ადამიანში. უცვლელი არის ცვლილება, ასე ვთქვათ. ზოგადად რწმენა რა არის თქვენთვის? ეს არის რაღაც ბრმად დაჯერება რაღაცის, თუ ეს არის რაღაც ჭეშმარიტების ძიება, მუდმივი?
იცით რა, ადამიანებს სჩვევიათ რაღაცების დაჯერება. მაგალითად, შემოგიბრუნებ თუ შეიძლება შეკითხოს, ადამიანის უფლებების თუ გჯერათ? Ну, აი ხა, ორ წამში რაც მომაფიქრდა, ცხადია. ჯერათ. ბრმად გადაწყვეტეთ ეს თუ საფუძვლიანი ექსპერტი ხართ ადამიანის უფლებებში? ადამიანის უფლებებში საფუძვლიანი ექსპერტი არ ვარ. მაგრამ რა დონეზეც გაერკვიეთ, იმ დონეზე მიიღეთ. ზუსტად იგივეანების მერწმენა, ანუ ესე იგი, ობიექტური რამეები, ახლა ეს სავარძელი რო აქ დგას, ამას რწმენა არ ჭირდება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ საზომი აპარატურას მოვიტანთ, მეც რომ მეჩვენებოდეს, ვიღაცას მოვიყვანთ და გაზომავს აწონის და ასე. ანუ რაც ხელშესახებია, იმას რწმენა არ ჭირდება. ყველაფერს დანარჩენს, რასაც საზომი აქვს სიყვარულს, მაგალითად საზომი აპარატურით ვერ გაზომავთ, პატრიოტიზმს და ასე შემდეგ, ესე იგი რწმენა ჭირდება, რომ ვიღაცამ უნდა დაიჯეროს რა. კი ბატონო, არის თუ არა რაღაც შეკითხვები, რაც გაქვთ რელიგიასთან? აი რაღაც კითხვები, რომელზეც პასუხს ვერ პოულობთ? აი სულ მაქვს პასუხს, როგორ ვერ პოულობ? სულ ველაპარაკები მოძღვრებს ყოველ კვირაში, სულ მაქვს ლაპარაკი, სულ კითხულობ, სულ ვერკვევი, შეკითხვები რა თქმა უნდა სულ მაქვს და სულ ვცდილობ ამ პასუხების პოვნას. ვიღაცები ამბობენ, მათ შორის სასულიერო მოღვაწეები, მეც მომისმენია, რომ რაღაც ადამიანის სამოთხეში ვერ მოხვდება, თუ კი ის არ არის მაგალითად ჩვენი კონკრეტული რელიგიის აღმსარებელი, რისიც მე არ მწამს და არ მჯერა, ცხადია. აი ამაზე რა პასუხს იღებთ ხოლმე თუ სვამთ ამ შეკითხვებს? მე დავიტოვებ ჩემ პასუხებს, თქვენ ადგენდათ, მე რა პასუხებს ვიღებ? იმავე ლოგიკით რა პასუხი, რა ლოგიკითაც მინდოდა სხვა შეკითხვებზე პასუხი? არა, სხვა შეკითხვებზე პასუხები განსხვავდება. ეს დაახლოებით როგორი შეკითხვაა, იცით რომ აი შენ რომ რა ვიცი, რამეს რო აკეთებ, აი შენთვის რო ფიქრობ, შენ საწოლოთახს რო მოაწყობ, ესე იგი აბა რა პრინციპებით მოაწყობ? მოკლედ ზოგიერთი რაღაცა ისეთია, სადაც რჩევა შეიძლება, რჩევა, დარეგება, გაზიარება, ქადაგება. რელიგიური თემა იმდენად არის მგრძნობიარობა აქვს გაზრდილი, რომ ადამიანები ძალიან მგრძნობიარე არიან და ამიტომ შენ თუ გინდა ადამიანისთვის სიკეთე, ხო, არის რაღაც თემები. ახლა მე მაგალითად რეგულარულად ვასწავლი მუსლიმ მიდლ ისტში, რამდენიმე ქვეყანაში, ესე იგი მუსლიმებს, ძირითადად მუსლიმები არიან და რა ვიცი, შეკითხვაც დასმულა მაგალითად რა, და იქ პირდაპირ პირველად რო ჩავედი, პატარა ორიენტაცია ჩამიტარე და მითხრეს ძალიან გაღიმებულმა და კეთილმა ხალხმა, რა მაგ თემას რო გეტყვიან, ესე წყალი მოსი და გააგრძელე, რასაც ლაპარაკობდი. ანუ რელიგიასთან დაკავშირებულ აქტუალურ თემებზე არ ვილაპარაკოთ, ხო, ამის მომხრე ხართ? რა ვიცი, ხო, საინტერესოს ვერაფერს ვერ გაიგებ. თქვენ თუ რამის გაზიარება გინდა, შეგვიძლია რომ დაიწყოთ თქვენ მოსაზრებით. მე არ ვარ მთავარი მოლაპარაკე ამ გადაცემაში. ძალიან კარგი, მეც არ ვარ მთავარი მოლაპარაკე მაგ თემაზე. კი ბატონო, ავუაროთ გვერდი, არა და რაღაცები მაინტერესებდა გულწრფელად. გულწრფელად რაც გაინტერესებს, სამი კამერის და ოთხი პროჟექტორით არ კითხულობენ, გავაგრძელებ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეხლა რა კითხვებს დავსვი, ეს გულწრფელი არ ყოფილა არც ერთი? გული ერთი ადამიანის არის და სიწრფელე ერთის არის და როცა ორგანიზაცია მუშაობს, ხო, იქ გულწრფელობა არის ლიმიტით, ასე ვთქვათ რა, იმ ორგანიზაციაში. აი მაგალითად ბანკირი თქვენ რო გელაპარაკებათ, მოლოდინი გაქვთ, რომ ის გულწრფელად, ესე იგი თქვენ ოჯახს რას უსურვებს, იმას გეტყვით? რატო არ შეიძლება ადამიანის გულწრფელობის გჯეროდეს? ჯერა მე ადამიანის გულწრფელობის, ესე იგი პირად ცხოვრებაში, სამსახურებრივ ცხოვრებაში ძალიან რთული, რთულია ადამიანის გულწრფელობის შენარჩუნება. მოდით მაშინ სხვანაირად ვთქვათ, როცა თქვენ მოსწავლეს პროფორიენტაციას ურჩევთ. დიახ. გამოდის, რომ გულწრფელი არ ხართ, ხო, იმიტომ რომ მუშაობთ იმ მომენტში. ხო, რა, მაგაში გითხარით, ესე იგი თუ მომისმენთ, რომ ფულს არ ვიღებ, ანუ არ მუშაობ და ამიტომ გულწრფელია. კოუჩინგის დროს ხო იღებთ ფულს? კოუჩინგის დროს ვიღებ ფულს და მაგალითად თუ ფიქრობ, რომ ამ ადამიანს ძალიან არ მოეწონება რაღაცის თქმა, იმისგან თავს ვიკავებ და კოუჩინგის წესები, ისევე როგორც სამედიცინო ჰიპოკრატეს ფიცი, გულწრფელობასთან როგორ არის, როგორ ფიქრობთ? ჰიპოკრატეს ფიცი რისგან შედგება? ანუ ჰიპოკრატეს ფიცი ამბობენ, რომ უფასოდ უნდა დაეხმარო ყველას, ხო, რაღაც. ანუ ვერ არის რა. არ მუშაობს, არა, ხო, ხარია, იმიტომ რომ ყველა ექიმი იღებს ფულს. ხო, შესაბამისად ჩვენ ვამბობთ, რომ გულწრფელობის 100%-იანი გულწრფელობა
მშობლების შენარჩუნება, ასე ვთქვა, პირად ცხოვრებაში ძალიან ძნელია, ხო, იმიტომ რომ ადამიანები, რავი, თავის მეგობრებსაც ყველაფერს არეუბნებიან და ყველაფერს არ უყვებიან, ხო? მაგრამ პროფესიულ ცხოვრებაში კიდევ უფრო რთულია და ამიტომ, ესე იგი, ტყუილი აკრძალულია, ტყუილი ვერ იქნება, მაგრამ რაღაცეებზე არალაპარაკი მაგალითად არის ძალიან მიღებული. არა, არალაპარაკაზე არ გულისხმობ, უბრალოდ როცა ეჭქვეშ დააყენეთ, რომ შეუძლებელია ჩემი ჩვენი შეკითხვები ყოფილიყო უწფელი ამ აქეთკენ მიემართება. ეხა შეკითხვა, აი მაშინ გავტესტოთ ეგ თქვენი დაშვება. ხო ალ რომ მუშაობდეთ გადაცემაში ექიმების შესახებ. ესე მოხდეს რა და თქვენ დაიწყოთ გადაცემაში მუშაობა, რომელიც ექიმების შესახებ არის. ესე იგი, თქვენი გულწრფელი შეკითხვების სიმრავლე ისეთივე იქნება როგორც ჩემთან თუ განსხვავებული? მე ყოველთვის როგორც წესი ვსამხობ შეკითხვებს, რომლებიც მაინტერესებს და რომლებიც მეტნაკლებად აქტუალურია. მაყურებელს აინტერესებს. თქვენ გულწრფელობას იყენებთ მაშინ, როცა მე და თქვენ ერთ-ერთზე ვლაპარაკობთ და ამიტომ კოუჩინგში იმაში სხვა გულწრფელობა. თქვენ ეხლა თქვენ ჭიას არ ახარებთ. თქვენ ეხლა ახარებთ მაყურებლის ჭიას. მაგრამ ჩემ ჭიასაც ვახარებ. ბატონო, იმიტომ რომ რაღაც ნაწილი არის, რაც პირადად მაინტერესებს. როგორც კი არის, ც არის ის ნაწილი, მაგას გეუბნებით. გულწრფელობა 0 ან 100%-ია და 72 თუ არის? გულწრფელია. ხო, შესაძლებელია. ხო და 72-ია თქო, მაგას ვამბობ და გამოვრიცხავ რომ 100 იყოს, რა ეგ თქვი, მეტი არაფერი. აჰა. ამასობაში ცოტა წამოწინსკლა, მაგრამ არა უშავს. მოვასწრებთ თემატურია, რაზეც ვისაუბრეთ. ანალოგიები არ მოგწონთ, მაგრამ თუ არის შესაძლებელი რომ ანალოგიები მომწონს, ზოგიერთი არ მომწონს. ზოგიერთი არ მომწონს. თამადისა და მენეჯერის ანალოგიის გავლება თუ შეიძლება? თამადასა და მენეჯერს შორის ძალიან პირდაპირი ანალოგიაა, იმიტომ რომ ესე იგი, მენეჯმენტი ფორმალურად ხო არ არსებობდა დაუშვათ 1000 წლის წინ, ასე ვთქვათ, მაგრამ ფაქტობრივად ხო არსებობდა, ანუ ვიღაც ადამიანებს ხო უწევდათ ხელმძღვანელობა. Team building-ი იყო ქართული სუფრა, ესე კლასიკური გაგებით ვკრიბა ვიღაცებს, თემას შემოაგდებს, ასე ვთქვათ, თამადა და მეორე ყველა გამოთქვამს თავის აზრს და team building-ზე რო წახვიდეთ, იგივე ხდება. ანუ ვარკვევთ, შენ რა პოზიცია გაქვს იმ თემაზე, მე რა პოზიცია მაქვს იმ ჩვენ კოლეგას, რა პოზიცია აქვს, ხო? ფაქტიურად ჩავთვალოთ, შეგვიძლია რომ თამადობა იყო ეს ქართული სუფრა, თამადობა team building-ის ძალიან ეფექტური ინსტრუმენტი. იყო, მე მგონი იყო. სანამ დათრებოდნენ. ხო, აი იყო, მე მგონი ძალიან სწორი ფორმა, იმიტომ რომ დღეს მე რასაც ვაკვირდები, როცა თემას შემოაგდებს თამადა, განსხვავებულ აზრს იშვიათად ვისმენთ ხოლმე, ხო? აი ეგ რამქნა. გააჩნია, სად მოხვდებით, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ისეთ სუფრებსაც მოხვდებით, სადაც ეგრე არ არის. თუ ნდობის გარემო შეიქმნა რაღაცნაირად, ალკოჰოლი ცოტათი უწყობს ამას ხელს, მერე რაღაცა ცოტა უფრო იხსნება ადამიანი. ანუ თუ გაიხსნა და სანამ დათრება, ასე ვთქვა, აი ეგ შუალები და ოქრო. რამდენი სადღე გრძელოა ეგ? რავი, 1-5 ალბათ, 5-6. სანამ სუფრაზე შეხვალთ. აი მაგალითად იცით რომ ხვალ იქნებით რაღაცის თამადა. არ ვიცი, წეულება, ქორწილი ან ასე შემდეგ. ნუ ქორწილი არასწორი იქნება ამ შემთხვევაში. წეულება. წინასწარ იკვლევთ სუფრის წევრებს, ვინ იქნებიან, რომ ან მოარგოთ სადღე გრძელო, ან იმიმართულებით შეაგდოთ თემები. იცით რა, ვინ იქნება სუფრაზე, ეს არის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მაგალითად მე ვყოფილვარ ისეთ სუფრაზე, სადაც იყო ხალხი, ვისაც ნეგატიური ისტორია ჰქონდა ერთმანეთთან, თქვათ, ქორწილი იყო და ისინი მანდამაინც არ მოსწონთ. მან საერთოდ სხვანაირი წესი იქნება, სწორი იგივე ხდება მენეჯმენტში და თუ ეხა ჩასიყვარულებული, ჩასიამტკბილებული, ის არის იქ აბსოლუტურად თავისუფლად შეიძლება ისა და მე მგონი რომ ეგ ჩვეულებრივი ამბავია, რომ ჯობია რომ იცოდე, მოკლედ. მე რომ მეგონოს რომ სუერთმანეთს ახლობლები არიან და გადამტერებული კაპულეტები და მონტეგები რო აღმოჩნდნენ, დავიღუპები ესე იგი რა. და აი მაგ კონფლიქტის მოგვარება შესაძლებელია სუფრაზე? კი, negotiations ხვასწავლიან ესე იგი და ამბობენ რომ there's always a common ground. ყოველთვის არსებობს საერთო ტერიტორია. რა სუფრის გაძღოლა გირჩევნიათ? რა ტიპის სუფრის? აი ქორწილის. ეს ძალიან ჰიპოთეტური ამბავია, იმიტომ რომ სუფრას არ გავძღოლი ვარ, მე მგონი წლებია, ესე იგი, რაც აღარ ვსვამ, საერთოდ აღარ ვსვამ ალკოჰოლს, არც ცოტას და არც. მაგრამ მე ვიცი რომ სახელოვანი თამადა იყო. ვიყავი, ვიყავი, თქვენ წინა ვერსია იცით რომელიღაცა, ესე იგი. წინა სერიის წარმოადგენელი. წინა სერიაში იყო ეგეთი რამე და რამერჩინა ქორწილი ძალიან რთული გასაძღოლი ამბავია, იმიტომ რომ მოკლედ ძალიან მოკლედ, ესე იგი, ის რო დითხანს და ხა, ესე იგი, პროდუქტიულად ითამადო და
მაშინ ხელის შემშლელი გახდები გართობის, ხო ცხადია, და ამიტომ ლოგიკურია, რომ რაღაცა ჩენი თავი ისკნა, და მალე თუ დაამთავრები, აი ის ტიპები ბიძიებ დეიდები დალევა რო უნდა და მოკლედ ისინი უკვაყოფილო დაგრჩებიან. ქორწილში არის 100%-იანი ესე. მე რაც შემოვიღე ჩემ სამეგობროში არის დამთავრება, ჯერ ისევ რო кейფი გრძელდება, თამადობას ვამთავრებ. ვამბობდი რომ ოფიციალური ნაწილი დამთავრდა, უკვე მხიარულად ხარ და აბა ვისაც რა გაგეხარდებათ, გინდა სხვა გააგრძელეთ, რაც გინდა ესკენით. მე მქონია შემთხვევა, რომ სხვაგან რამდენჯერმე ყოფილვარ თამადა და აბსოლუტურად სხვა ენაზე მოსაუბრე ხალხთან აღმოჩნდი. იცით რა, მე რახან ამითივჭამ პურს, ესე იგი, თუ იმას რა შურიას, რომ ხალხი უნდა დავარწმუნო რაღაცეებში, მოკლედ ძალის ხმევა, რა თქმა უნდა, მაღალი მიდის მაგ შემთხვევაში, თუმცა სულ მყავს სატრენინგო ჯგუფები, სადაც ხალხი ერთმანეთს ერჩის. ასე თქვა, ჩინა არსობრივად ახლა ფიზიკურად ერთმანეთზე არ იწევენ, მაგრამ არეთან ხმებიან ერთმანეთს რაღაცეებში და ამიტომ ეს ჩემი საქმიანობის ნაწილია და უბრალოდ გართობა სულ არ არის, მუშაობაა. ჩვეულებრივი თამადა მიდის სამუშაოდ, ყველა რომ მიდის გასართობად, ესე იგი თამადა მიდის სამუშაოდ. დასასრულს. დიახ. ხვარი რომ ვიციო როდის მთავრდებაო და როგორ მთავრდება ამბები, აი აქ ვერანდაზე დგომა. რო სრულდება, აი ამ მომენტში სუფრაზე რა სადღეგრძელოს იტყოდით? თვისშობელი შეგვეციოს, ესე იგი მაგი მთავრდება ყველაფერი აბსოლუტურად, სუფრაც მაგი მთავრდება, სამუშაო დღეც, ფიზიკური დღეც და ყველაფერი მაგით მთავრდება. დიდი მადლობა. გაიხარე.